დარღვევების გამო სოფელ ვეჯინის ახლადრეაბილიტირებული საბავშვო ბაღი კი დაიხურა. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ მუნიციპალიტეტის საბავშვო ბაღის შეამოწმა, ახლადრეაბილიტირებულ სამზარეულოში კი დარღვევები აღმოაჩინა. ამ მიზეზით შესაბამისად მისი ფუნქციონირება დროებით შეწყდა. სკოლამდელი, სამზარეულოში დაწესებულების, გაერთიანება ჯამში 1000 ლარით არის დაჯარიმებული. რეაბილიტაცია გასული წლის ნოემბერში დასრულდა, სამუშაოები კი გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერის ზედამხედველობის სამსახურმა ჩაიბარა. Thank you.